გამყოფი ხაზის პერიმეტრზე მდებარე სოფელ ყარაფილაში საპარტნიორო ფონდის პროგრამა სტარტაპ საქართველოს და USAID-ის პროექტის ზრდა საქართველოში მხარდაჭერით ნატურალური სასმელების საწარმო კომბუჩა გაიხსნა. ნატურალური სასმელების საწარმო კომბუჩა ქვეყანაში სრულიად ახალი ფერმენტირებული ჩაისგან მიღებული ბუნებრივად გაზიანი ჯანსაღი სასმელის წარმოებას იწყებს. საწარმო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში კელი დეგნანმა საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთან დავით საგანელიძესთან პროგრამა სტარტაპ საქართველოს ხელმძღვანელ გიორგი ლომიძესთან და USAID-ის პროექტის ზრდა საქართველოში ხელმძღვანელთან ქეთევან ჭუმბურიძესთან ერთად გახსნა. ეს არის ახალი საწარმო, ახალი ბიზნესი, რომელიც საოკუპაციო ხასთან სოფელ ყარაფილაში გაიხსნა. ეს არის იმ სხვა ხუთი ინიციატივიდან ერთ-ერთი, რომელიც განხორციელდა USAID-ის საპარტნიორო ფონდიდან და სტარტაპ საქართველოს თანამშრომლობით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ადგილობრივ მოსახლეობას დასაქმდეს და შეიქმნას მეტი სამუშაო ადგილი. უნდა ვთქვა, რომ ძალიან წარმატებული პროექტია, მარტო იმიტომ კი არა, რომ ახალგაზრდებმა თავიანთი ჩანაფიქრი განახორციელეს და ახალი ბიზნესი შექმნეს საქართველოში. არამედ იმიტომ, რომ ეს ბიზნესი არის სწორედ ზუსტად აი ამ ხასთან, საოკუპაციო ხასთან, სადაც ყველაზე მეტად შეგვტკივა გული და სადაც იქით ამ მხრიდან ალბათ უყურებენ ამ პროექტს და ფიქრობენ, რომ როდის იქნება ის დღე, როცა საქართველო გამთლიანდება. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს მშვიდობით, სიყვარულით, მეგობრობით, ბიზნესის განვითარებით, ეკონომიკის განვითარებით. ამ პროექტს კიდევ იმიტომ აქვს ძალიან დიდი ხიბლი და ფასი, რომ ეს პროექტი ერთობლივად განხორციელდა ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკური გადაწყვეტილებით, როცა USAID-მა ეს პროექტი დააფინანსა ჩვენ დასაამაყოთ საპარტნიორო ფონდთან ერთად, საპარტნიორო ფონდის შვილობის სტარტაპ საქართველოსთან ერთად და თვითონ, როგორც ქალბატონმა ელჩმა აღნიშნა, უკვე ხუთი პროექტია და ხუთივე პროექტი, რომელიც ჩვენ ერთობლივად განახორციელდა, ერთმანეთზე უფრო მეტად წარმატებულია. ამან განაპირობა ისო, ჩვენ უკვე სერიოზულად ვფიქრობთ მომავალი წლისთვის, გავაფართოვოთ არეალი, შევიდეთ რაჭის, სვანეთის, ზემო იმერეთის სოფლებში. ის იდეები, რომელიც ინოვაციური იდეები, რომელიც ახალგაზრდებს აქვთ, პიროვნებებს აქვთ ორივე მხრიდან, მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი იმას, რომ ასეთი მშვიდობიანი ნაბიჯები ჩვენ მივახციოთ იმ ჩვენს დიდ ოცნებას, რომელსაც საქართველოს გამთლიანება ჰქონდა.